11 მაისი მიხეილ თუმანიშვილის გარდაცვალების დღეა. 16 წლის შემდეგ დიდუბის პანთეონში რეჟისორის საფლავზე მისი ახლობლები შეიკრიბნენ და საქართველოს სახალხო არტისტი გაიხსენეს. მაესტროს პატივსაცემად დღეს თუმანიშვილის სახელობის თეატრის მთელმა დასმა რეჟისორის უბერებელი სპექტაკლი „ჩვენი პატარა ქალაქი“ გააცოცხლა. Michael Tumanishvili's გარდაცვალებიდან 16 წელი გავიდა. Მის ოთახში კი ყველა ნივთი ისევ ხელშეუხებელია. Ai როგორც ჰქონდა მამას ოთახი, აი ესე არის დატოვებული. Ხო და აი აქ არის მაგალითად მისი ხელით დაწერილი რა სპექტაკლების დადგმა უნდა და. Michael Tumanishvili's სიცოცხლის ბოლო წლებში ჩეხოვის ალუბლის ბაღის დადგმისთვის ემზადებოდა, თუმცა ეს სპექტაკლი დიდ რეჟისორს აუხთენელ ოცნებად დარჩა. Სამი აქტი შექმნა და მეოთხის დასრულება ვეღარ მოასწრო. Მახსოვს ამბობდნენ მსახიობები მგონი ზურა წყიფშიძე, ჩვენ როგორ დავამთავრეთ ისო ბოლო წუთაზე რაღაცა მოიქნევდა ამ თავის ჯადოსნურ ჯოხს და ბოლო წუთას რაღაცა შეცვლიდაო. ჩვენ ხო მაგას ვერ ვიზამთო. ეს იყო ფანატიკოსი, ეს იყო გენიალური პედაგოგი, რეჟისორი, რომელსაც შეეძლო აეზარდა, გაეზარდა ხალხი. Михаил Туманишвили 1921 წლის 6 თებერვალს დაიბადა. 18 წლის ასაკში წითელი არმიის რიგებში გაიწვიეს. ის მეორე მსოფლიო ომში იბრძოდა, მძიმედ დაიჭრა და 1954 წელს სამშობლოში დაბრუნდა. Სწორედ ამის შემდეგ დაიწყო შემოქმედებითი საქმიანობა. ერთი გამორჩეული დღე ჰქონდა, ეხა ამას წინათ საუბრობდით, ზუსტად 9 მაისი, როცა შეეძლო ის არ მოსულიყო თეატრში. Და თავის მეგობრებთან ერთად იყო ხოლმე ამ 9 მაისს და იყო ძალიან ამაყი. ტრადიციულად რეჟისორის დაბადებისა და გარდაცვალების დღეს თუმანიშვილის მეგობრები და ნათესავები სასაფლაოზე იკრიბებიან. გაზარდა უამრავი მსახიობი, რომლებიც ფაქტიურად დღესაც და მანამდენაც, აი ვინც კი ბრწყინავდა დღევანდელი ქართული თეატრი, წამყვანი რეჟისორები, მსახიობები, სწორედ ბატონი მიხეილ თუმანიშვილის აღზრდილები არიან. თუმანიშვილთან დაკავშირებულ დღეებს კიდევ ერთი ტრადიცია აქვს. დღეს თუმანიშვილის თეატრის სცენაზე ჩვენი პატარა ქალაქი გაცოცხლდა.